ქენი ყავით ის ადამიანები, ვინც მე რაღაც 24-25 წლის მერე მაჩვენეთ საკუთარი სახლის კადრები, რომელიც აი მაგალითად მე და ანას გვესიზმრება ხოლმე. პირველი დევნილობის შემდეგ ჩვენ უკან დავბრუნდით ისევ აი მზავის დროს და აი ამ დროს უფრო კარგად რომ გავხდი დევნილი, წამოვედით და რაღაც ერთ წელიწადში უკან ბრუნდებით. უკვე ცოტა უფრო დიდი ვარ, სადაც უკვე 7 წლის ვარ თითქმის, სახლში ბრუნდები და აი დაკარგული იყო და აი ისევ დავბრუნდით მეთქი და მაინტერესებდა კიდევ უფრო კარგად ყველა კუთხე და კუნჯული სახლის. შეიძლება მილიონაირ ბედნიერებას ეწვიო მას შემდეგ რაც ენგურს აქეთ გადმოხვედი, მაგრამ შენს ტვინში ფსიქოლოგიურად და ქვეცნობიერად ყოველთვის არის რაღაც დანაკლისი, იქ დაბრუნების დანაკლისი, ანუ შენ სანამ იქ არ დაბრუნდები, ვერასდროს ვერ იქნები სრულყოფილი. და შეიძლება სამწუხაროდ ისე წახვიდე ამ ქვეყნიდან, სრულყოფილი ვერ იყო. ანას მინდა ვკითხო, ანა, შენ როგორ გახსოვს ეგ დღეები? დილით წავედით აეროპორტში 9 საათზე, თბილისში რომ უნდა წამოსულიყავით და დილიდან, ანუ 9-12 საათზე გადმოფრინდით თბილისში რა, თელი დღის განმავლობაში ვიყავით იქ აეროპორტში. Ну იქ საშინელებები ხდებოდა თვითფრინავებში, ყრიდნენ ბავშვებს, ამ შობლებს ტოვებდნენ და მერე უშვებდნენ რა, ოღონ გადაეყვანათ ეს ბავშვები და ну რაღაცა რთული საშინელება იყო ხო, ძალიან ძიმე. მერე ბომბი ჩამოაგდეს მახსოვს და იქაც რაღაცა ძალიან რთულად ჩაგყარეს მანქანაში, მე და გიო პატარები ვიყავით და ბიძაჩემს ჩაარტყეს იარაღი თავში და მოკლედ ესეთი, ანუ მე მაგისგან დაემართა სიმსივნე და გარდაიცვალა რა. ვაუ, ძალიან რთული იყო. გასახსენებლად ძიმეა რა თქმა უნდა. რთულია ნამდვილად ამ ბიძაჩემს. პატარები ვიყავით და ესე ემოციურად ვერ აღვიქვამდით ამას. ეხა რომ წარმოვიდგენ რომ დიდი რომ ყოფილიყავი, ალბათ არ ვიცით, რომ ნორმალური არ ვიქნებოდი, ესე მგონია რა ვიცი. საშნელობა მოკლედ ომი რა. ჩემი. მოსასმენადაც რთულია.